დანარჩენი. 15 წუთში თვითონ იშლება თავისით. ეს ახლა უბრალოდ სანათებელად მივანათეთ, რომ დემონსტრაციისთვის როგორ მალე ხდება. თორე 15 წუთში 15 წუთში აღორთხელდება და ეს ამდაგვარი ეს მუქი მოყვითალო კვალიც კი აღარ რჩება. მით უმეტეს ბიულეტენი არის მოყვითალო ფერის და თითქმის შეიძლება არც კი შეემჩნიეს ზედ ეს ზევიდან და აბსოლუტურად. ამდაგვარი პასტები, რა თქმა უნდა, ჩვენი ოპონენტები არ ისარგებლებენ და შეეცდებიან ასეთი ტიპის პასტები დადონ, როცა ჩვენი ამომრჩეველი შედის საარჩევნო კაბინეტში. ამიტომ ყველასთან თხოვნა იქნება, რომ ყურადღებით იყვნენ, ან იქონიონ თავიანთი საკუთარი საწერი კალამი და მისით შემოხაზონ თავიანთი არჩევანი. და ჩვენი დამკვირვებლებიც კიდე ყურადღებით რო იყვნენ ამ პასტებთან, რომ ხშირად შეამოწმონ, შიგნით რო ცარიელი იქნება კაბინა, შევიდნენ და შეამოწმონ ეს პასტები, რომ რაღაცა შეცვლილი არ იყოს პასტები.